არის თიხის, შუშის, თუნუქის, პლასტმასის, ზოგჯერ ხის. ექვსი ქულა. ბაგრამის ავიწრო ბაზაზე ჩატარდა ინტელექტუალური თამაში სპორტული და გასართობი ელემენტებით, რომელშიც მონაწილეობა მიიღო 22 ბატალიონის ალფა, ბრავო, ჩარლი, დელტა ასეულებმა, აგრეთვე ბატალიონის შტაბმა და ეროვნული გვარდიის ქვედანაყოფმა. თამაში თავიდანვე წარიმართა ძალიან საინტერესოდ და დაძაბულად და თავიდანვე გამოიყო ორი ლიდერი, ალფა ასეულის გუნდი და ეროვნული გვარდიის გუნდი. საბოლოო ჯამში 59-42 გაიმარჯვა ეროვნულმა გვარდიამ, რაზეც ვულოცავ ეროვნულ გვარდიას ამ გამარჯვებას. დღეს ბაგრამის ბაზაზე ჩატარდა ინტელექტუალური თამაში, სადაც ეროვნული გვარდიის მეორე ოცეულმა მიიღო მონაწილეობა. თამაში სერიოზულად დაძაბული იყო, სადაც ბრავოს ასეული ფეხდაფეხ მოგვძევდა, მაგრამ ეროვნულმა გვარდიამ მაინც მოიპოვა გამარჯვება, რითაც გახარებულები ვართ, ბედნიერები ვართ და იმედია მომავალშიც ასე გაგრძელდება.